ჩვენ ახლა დავამთავრეთ პალმის კლინიკის პალმის შეფუთვა. ახლა უკვე დაიწყო ზამთარი. ჩვენ ვიმყოფებით თბილისში. ეს ჩვეულებრივ იზრდება დასავლეთ საქართველოში, თბილ პირობებში, თუმცა დასავლეთ საქართველოს პირობებში ხდება მისი შეფუთვა. ამის შესაბუდად არის სპეციალური ქსოვილები. ზოგი გამოიყენება ციტრუსის ქსოვილს ეძახიან დაბამბულს, მაგრამ ეს უკვე ბოლო ხანებში სპეციალური ტექნოლოგიის ქსოვილია, რომელიც ამავდროულად ატარებს ჰაერსაც და მცენარეს იცავს მინიმუმ 4 გრადუსით. ანუ ყინვის 4 გრადუსით იცავს. ამჯერად მას შეუძლია ეს მცენარე დაიცვას არანაკლებ -12 გრადუსის პირობებში. არანაკლებ 12 გრადუსი რო იქნას ყინვა, ეს მცენარე გადარჩება. ეს ორფენიანი უკეთდება. აი ორი ფენა არის. ორფენიანი შეკრულია, ისეა გაკეთებული, რომ ქარებსაც გაუძლოს. აი ეს უკვე მეც უძლებს ტემპერატურას, აქ ეს აშიში არ არის და საერთოდ ყველა პალმას აქვს ერთი თავისებურება. თუ ყველაზე უფრო დასაცავია ეს ახლა მარაოსებრი პალმა, ეს არ არის აქ მთავარი, ამას არ ეშინია ყინვის თბილისის პირობებში, მაგრამ ყველაზე უფრო მთავარი დასაცავია პალმაში აი ეს ნაწილი, აი ეს, აქ არის ზრდის კონუსი. აი ეს ადგილი არ უნდა გაიყინოს. თუ ფოთლები გაიყინა, პრობლემა არ არის, მაგრამ თუ ეს ადგილი გაიყინა და ზრდის კონუსი გაიყინა, აი დაუშვათ, აი როგორც არის აგერ. ეს გახმა დარგვის შემდეგ ზრდის კონუსი და თუ ეს ადგილი გახმა, უკვე მცენარის სიცოცხლეს ვერ აღიდგენს. ეს მოგეხსენებათ არის ერთლებნიანი მცენარე, მისი ანატომიური აგებულება ისეთივეა, როგორც სიმინდის და სიმინდს რო თქვენ გადაჭირეთ ახალ პირდებს ხომ არ გაიკეთებს, არა მო, ზუსტად იგივეა. ამიტომ ჩვენს ამჯერად აქ ყველაზე მეტი ყურადღება მივაქციეთ, რომ აი ეს ადგილი სადღაც დაახლოებით 1 მეტრა, აი აქედან დაახლოებით 1 მეტრა ყველაზე უფრო დაცულია. ახლა ჩვენ უკვე ზამთრის პირობებში არ გვეშინია გაყინვის, რა თქმა უნდა, ახლა თუ -20 გრადუსი იქნა, რაც თბილისში არ ყოფილა, რა თქმა უნდა, მცენარე დაზიანდება, მაგრამ ჩვეულებრივ ზამთარს ეს უკვე გაუძლებს და გაითვალისწინეთ ეს თავისებურებები პალმების შეფუთვის დროს. დაახლოებით ასეთივე პირობები ჭირდება ციკასის პალმას. ციკასის პალმას სწორედ ის კიდევ უფრო სათუთია და მას აუცილებლად ჭირდება აღმოსავლეთ საქართველოს და დასავლეთ საქართველოს პირობებშიც კი შეფუთვა.